გამარჯობა. დღევანდელი განკითხვის დღე იქნება სოლო წამოწება, იმიტომ რომ ჯიმი არ არის აქ. არაფერი შეგიძლიათ არ ინერვიულოთ, პატარა ოპერაცია გაიკეთა, წარმატებით დასრულდა. არიღელოთ, თვითონ გულს თუ დაუწერთ ჯიმის შეიძლება გაეხარდეს კიდევაც, არ ვიცი. და ამიტომ დღეს წინაზე კითხეს, რომ თქვენ ვის შეარიგებდით მეთქი, თუ არ გინახავთ ჩემი და ჯიმის ლაზღანდარობა. დავი შეხედეთ, ნახვები დაგვეწერება. და უამრავი კომენტარი დაგხვდა YouTube-სა და Facebook-ზე, რომელიც ძალიან გამახარა და ვიფიქრე, ახლა მარტო არ მეთქი, ბარემ გაგაცნობთ ვის შეარიგებდით თქვენ. ყველაზე ლაიქები და მოწონებები ქონდა YouTube-ზეც და Facebook-ზეც ბადრი შუბლაძის და გრიშა ონიანის შერიგების მოწოდებას, რასაც მე მგონია რომ შესარიგებლები არიან, ხო ბექა კი? თუმცა ქვევით ერთმა დაუწერა მიმების მთელ ეპოქას დაასრულებს მაგათი შერიგებაო და ეგეც კარგია, ეგეც მართალია, რომ შერიგდნენ მერე ვინ გააკეთებს ქუბებს და ვინ შეიგინება ხოლმე. ქეთის და ზაზას ოწერია. ქეთი და ზაზა, ვინც არიცით, ჩემი ცოლის დაქალების ბაზარია. ცოლქმარნი იყვნენ, რაც მე მგონი დაშორებულები არიან, ეხლა არ ვიცით როგორ გაგრძელდება მათი ურთიერთობა. ქეთი მოღალატა ზაზას და მერე ყველა ელოდებოდა, რომ ზაზა მოკლავს თუ არა ქეთის და მერე არ მოკლა და გამოვიდა, რომ კარგად დამთავრდა და იცი რა, ბარემ რა ხანა ხარ, მე საერთოდ არ მომეჩვენა, რომ კარგად დამთავრდა, იმიტომ რომ მანამდე რამდენიმე სეზონი იყო, დრო-დრო მიმართა ხოლმე ბექას, რომელიც აქცეს, იმიტომ რომ ჯიმი რო არ არის, ვიღაცა მჭირდება. თან ჯიმის აზრის ვიცი ამასთან დაკავშირებით და ქეთი იყო დაჩაგრული ცოლი მთელი აი ძალიან ბევრი სეზონის განმავლობაში, ზაზა იმას შვებოდა, არ იყო გაიქმარე და ბოლოში მაგიტომაც მოხდა ის, რაც მოხდა. ეგა მაგის ყველაფრის ჩაფარცხვა, რომ აი მე ზაზას აწყალია, იმიტომ რომ სახეობი კარგად თამაშობს და ძალიან კარგად თამაშობს. არ მეჩვენება სწორად. ხო ბექამ. ეგრე არის ნამდვილად. კიდე შალვა ნათელაშვილი და აკუში არიგეთ უნდა კაი რესტორანს კესრულაფო, მე არ ვიცოდი რომ ნაჭუბრები იყვნენ და თუ არიან მეც შემოვალ რესტორნის წილში, იმიტომ რომ რატომ დაიყვნენ ნაჭუბრები. თედო მოგწერა გვახარიას და სერიალებსო, ეგ დაიწყეთ, ეგ არ მოხდება, თუ ის არ ატყა ხელოვნურის თქვა, იმიტომ რომ ახლობლობით უყურებდა კოკი მაგას. ლაშა გწერს, მერი გიკვირთ, რატო არა გაქვს ბევრი ლაიქიო. იცი რა შეასაქმე, საერთოდ არ გიკვირს და არც ლაიქებს ვეკიდებით და გაცილებით უფრო თავს ვიკაჩლებ ხოლმე, რომ აი მე არავინ არ გიყურებს, უდრეს ინამდვილეში გიყურებენ. რო იცოდეთ, ირონიას აქვს ადგილი. აი შემდეგ ჯერზე ჯიმი რო გამო, ნახავთ რამდენი ლაიქი და ისა გვაქვს საიუბილეო გადაცემას ვაპირებთ ნახვებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გლომათ არის. ვასაძე და ლიბერიო და ეგენ თუ გინდა არ შერიგდნენ. ერთი ნიკა გწერს, რომ შევარიგებდიო ჰიტლერს და ებრაელებსო, სტალინს და ციმბირში გადასახლებულებსო და არ შევარიგებდი ზუნგალას ოროს და რუმინეთის პრეზიდენტსო. ჰიტლერს და ებრაელებს თუ არიგებ, რაღა ძალიან გაუგებარია ჩემთვის ეს. თამარ მომგწერა, ნეტა ქართულანას ისწავლიდეთ. ზურაბმა აკოცეთ ერთმანეს ტუჩებშიო. ვის უნდა ახლა მაგის ნახოს, სულ ერთმანეს ძალს გიждდებოდეთ. არ იქნება ლამაზი. მიშამ გურჯანს და თელავსო და თურმე როგორ ბევრმა არის ის ქვევით კომენტარი იყო რომ ეგენი ამტრობენ ერთმანეთსო და ეგენი მტრობენ თუ მტრობენ კაცო დანარჩენი მთელი ანეკდოტებია მაგაზე მე მოგიყვებით როცა მაგის დრო გვექნება გოჩამ დაწერა აი როცა მახაც ერთ ადგილზე გაირჭობს რადიო თავისუფლება უსაქმურობისგან მე რასაც ვიღაცა უპასუხა რომ შენ უკვე გაირჭევ ძალიან ისე რა და უსაქმური ხარ შენ როცა ასეთ კითხვას თვამ არის ცივი სალაპარაკები არც ასაჭირო ახლა დაგბლოკავ და დიდი დრო გექნება თვითონ დაიწყო და მე რა ელემენტარული რაღაცა რო უთხეს გაბრაზდა. ნათი არიგებს იუნა შაფათაოს და კესარი აბრამიძეს. შერიგდნენ. პრინციპულად ერთია შერიგდებიან თუ არა ბექა ესენი. მარი არიგებს შერლოკს და მორიარტის, რაც იცი რა არის, აი გააჩნია როგორი ის, როგორ წავა ფენფიქშენის ამბავს თუ მიყვებით. მორიარტი გადმოდის შერლოკის ფარეზე თუ შერლოკი მორიარტის ფარეზე და ორივე კარგი მიმართულებაა. ანუ შერლოკ ჰომსი თუ სუპერ დამნაშავე იქნა, ძალიან ცუდად იქნება სულ ყველა საქმე, მაგრამ უბრალოდ უსამართლობაა, იმიტომ რომ ვის ვინ აღუდგება წინ და პირიქითაც უსამართლობა, იმიტომ რომ შერლოკი და მორიარტი თუ ერთად ჩალიჩობენ სიკეთის მხარეს, მაშინ ვინ გაიხარებს ბოროტების მხარეს, როცა მორიარტი იყო მთავარი. ასე რომ რა ვიცი, ვერ უსამართლოდ მეჩვენება. იაკობმა ციცერონს და კატილინასო სერიოზული ისტორიული ისინი წავიდა. ზარი არ არის, რა ვიცი, შერიგდნენ. და დათომ რობერტო მამანს და გიორგი მასხულიასო, რაც დიახ ზუსტად ვიცი რა შეასაქმა, არა ვიცი. ასე არა ვარ ხდება. იცი რა მინდა ბოლოში რომ რაღაც უბრალოდ კომენტარების წაკითხვა არ გამომივიდეს, ვიდრე მარტო არ და მაგის საშუალება მაქვს და თელის არ ვატრაკე, როცა ჯიმია მარტო და მე ვარ მარტო, აღარ ხურდებით მაინდამაინც 3D გრაფიკაზე და ფეთქებებზე მაიკლ ბეიზე. რაღაცას თუ მოგწერთ ასევე, ერთი რა გაიტარეს, რომ ხან აქვს ხედავართ ხოლმე და ხან იქით არის ხელის გაშორას აზრი არა, გაიცით საით არის, მაგრამ შავ ფონზე ვართ ხოლმე და რომელი გირჩევნია, ჩვენ თუ სულ ერთია, ორი ერთნაირად მოსახერხებელია, ჩავწეროთ და თვალზე რომელიც გიამებათ და მეორე არ გითხოთ რა თემები გაინტერესებთ, რომ რა იცით ხო, მაგრამ
რაც აქამდე გავიკეთებია, თუ გვიყურებთ, თუ გვეტყვით აი რომელი მოგეწონათ შედარებით მეტად, რომელი ნაკლებად, რომ ვიცოდეთ რაზე გავხურდეთ, რა, იმიტომ რომ თქვენზე ვმუშაობთ საბოლოო ჯამში, ლაიქებზე ვმუშაობთ, შეარებზე ვმუშაობთ, გულებზე ვმუშაობთ, ჰაჰაზე ვმუშაობთ, YouTube-ის კიდერებია კიდე ლაიქის გარდა. Subscribe. და მაგით დავასრულოთ. Subscribe. მადლობა გოგოა. აქ დააჭიროთ ხელი smash that subscribe button. Yo. ხო ეგრე ამბობენ ხო? Playlist-ში დაგვამატეთ. Thumbs up გააკეთეთ. Tumblr-ზე შემოდით, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ არა გვაქვს. ახალი ემოჯები გვაქვს, ახალი ემოჯები. აუ მოკლედ საშინელება ხდება და სოციალურ მედიაზე ვიმეგობროთ, იმიტომ რომ ჩვენ ყოფილვართ ძალიან მაგრები. Instagram-ზე ცდილებს ვაკეთებ. არის ცდილი, იმიტომ რომ არ ხავს რომ Instagram-ზე ძალიან მაგარ რაღაცებს. ამ კომენტარებს განვიკითხავ 13 ქულით.